მაკა, არც კი ვიცი რა გითხო. მოკლედ, არ ვიცი რა. გადაცემას რო იწებ ხოლმე მეშინია. რატო? იმიტომ რომ ის სინამდვილეში. არა, არა, სინამდვილეში არა, მაგრამ მრავლის მნახველი ხარ აგრესიის. კი, აი არის ნამდვილად, სოციალურ მაქსელმა რა თქმა უნდა ამას მისცა გარკვეული ასპარეზი, რომ ძალიან დაპატარავდა დედამიწა, დაპატარავდა ურთიერთობები. აი ადრე ხა ოთარ კობერძეს, ლია ელიავას თუ შენატროდნენ და ახლოდან თუ დაინახავდნენ რა რაღაც მთელი ცხოვრება ბედნიერები იყვნენ. დღეს უკვე შეუძლიათ რომ აი შენ მოგწერონ და უშათ ვიღაცა დიდ მსახიობს მიწერონ და უთხრან რომ რას გავხარ იქ, რას გავდი აქ, რას გავ. თითქოს ადამიანებს მოუნდათ რომ აი საკუთარი რაღაცა თვით გამოხატვა გადაიყვანონ უფრო აგრესიულ ფორმაში, იმიტომ რომ აგრესიაზე ჩვენც რეაგირებთ, ხო ესეა? მე მაგალითად აი მილიონ კარგს მეტყვიან ხოლმე მადლობას ხდე, მაგრამ ერთი აგრესიული რას გავხარო თუ დამიწერენ, აი ბოტოქსი რა, მე ფევრი მოგწერია, ალო, რაღაცა მსგავს თუ დამიწერენ, ის უჩი მყდება გულზე. ვერ ვეგუები აგრესიას, არ შემიძლია. ეხლა ბოლოს ვისწავლე, ადრე რაღაცა მწყინდა ხოლმე უბრალოდ. ვერ ვეგუები, თქო მაგას ვამბობდი, ვერ ვეგუები აგრესიას ჩემს მიმართ. არ შემიძლია. აი ხო არის რომ რაღაც ამდენი წელია უკვე და რაღაცები გესმის და ნუ გაატარებ ბოლოს. ვერ ვატარებ, არ შემიძლია, ამას არაზროს არ შევეგუები და არ გავატარებ, იმიტომ რომ ყოველთვის უნდა იბრძოლო ამის წინააღმდეგ. აი მე სულ მეუბნები ხოლმე რომ გაატარე, გაატარეს არ გეუბნები, მე გეუბნები. არა, შენთან განსაკუთრებულად უნდა მოვიდე შენთან. ამას გეუბნები. შენთან წერ, ამას სტატუსებზე ვეჩხუბები ხოლმე, ნუ წერ. მეც მუთული ხოლმე. ერთ რამეს გეტყვი, აი ვერ მოძებნით რაც ეს სოციალური ქსელი ყოველ შემთხვევაში 2013 წლიდან ვარ არც ერთ აგრესიაზე ასუხი არ გამიწია, დამიწყია და წამიშლია და მივხვდი, მე მგონი ვარ მშიშარა. არ ეს ხანაერი შიშია. აი არ არსებობს. შეურაცხყოფის შიშია, ეს სუ სხვა რამ არის. რისი გეშინია, რას გიზამს, ხო? არა. შეურაცხყოფის შიში არის. მე მაგ ეს შიში კი არა, აი უბრალოდ მიუღებლობა მაგ. არ შემიძლია. აი რა ყოფილა ისეთი, რაზედაც აი ხო ყოფილხარ აგრესიის მსხვერპლი. გამოხდი მდგომარეობიდან. რა ხდება? რა არის ეს? სხვადასხვა აი ომის პერიოდიდან მოყოლებ. ჩვენ აი თავისუფლების პერიოდიდან მოყოლებული, რაც მოგვეცა საშუალება რომ ჩვენი აზრი გამოვთქვათ დაბრკოლების გარეშე, აი აგრესიაც ფონად მოყვება ამ ყველაფერს. იმიტომ რომ ბევრი ადამიანს გონია რომ მისი თვითგამოხატვა არის ის რომ აი სიმართლეს გეუნები. რა თქმა ესეთი სიმართლე, რომელსაც სიკეთე არ მოაქვს, ხო? სიმართლე იმისთვის არის, სიმართლე რომ სიკეთე უნდა მოიტანოს. სხვათა შორის, ეხლა ყველაზე დიდი აგრესია მოდის ჟურნალისტებზე, ხო? მოდი ვაღიაროთ და რასგავს განათლება არა, კულტურა არა, ეს ბულდოგს გავს, ის მაიმუნს გავს, ეს რაღაცას გავს. რატო, ხო? ჟურნალისტებმა ერთგვარი მეხამრიდის როლი ვიკისრეთ, აი ამ რაღაცნაირად დაჩაგრო საზოგადოებაში, მოდი ესე ვიტყვი. ჩვენი საზოგადოება არ არის ისე შემდგარი, როგორც თავისუფალ ქვეყანაში უნდა ვიყო და ეს არ არის საზოგადოების ბრალი. ამას არავითარ შემთხვევაში ესე არ გამიგონ, რომ საზოგადოებას რამეს ვაბრალებ. არა. უბრალოდ აი ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის ის ასპარეზი, სადაც ყველა ნიჭიერ ადამიანს ექნება საშუალება, რომ თავი გამოხატოს თავისი ნიჭი. არ არის რაღაცა აი ბევრი სხვა რაღაცა საშუალება, ამიტომ იმს რაღაცა ემოცია უნდა რომ გამოიტანოს გარეთ და მას არ მოწონს ის რომელიც ჩანს და თვლის რომ თვითონ უკეთ გააკეთებდა. კი ბატონო, მოვიდეს და გააკეთოს. აი სოციალურ ქსელში შეხვალ, ყველა ხადაგებს და ყველა ლაპარაკობს სიკეთეზე და ვეღარ გაიგებ ვინ არის ეს აგრესორი და რა ხდება. არ მინდა დავასახელო ის სოციალური ქსელი. გოგოები, ბიჭები, ქალები, კაცები, აი ესე პირდაპირ აგინებენ დედას, პირდაპირ ეუბნებიან ტელეფონის ნომრებს, დამირეკე, ამოდი ამუბაში, ამადა. ხო, ეს ახალგაზრდული სოციალური ქსელია. ხო, ახალგაზრდებით იწყება ვიდეოები. სწორდება. ეს ის სამართლის არდაუფლებით ამ მისამართების და ტელეფონების გამოქვეყნება, ვინც ემუქრება იმას და აპატიმრებენ, პასუხს მოთხოვენ. ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. ესეთი მუქარა დაჟადია. ასე რომ ძალიან ნუ გათამამდებიან, ეს მინდა რომ აუცილებლად გაიგონონ მათ.